Cerebralori dambli daavadebuli 5 წლის მარკო გიორგაძე სასწრაფო სამედიცინო დახმარება ესაჭიროება იმისათვის რომ ბავშვმა სრულყოფილად შეძლოს ფეხსაგავლა და საზოგადოებაში ადაპტირება საჭიროა ოპერაციის ჩატარება რომლის ჩატარება თურქეთშია შესაძლებელი ოჯახში ოპერაციისთვის თანხა არ აქვს გიორგაძეებმა დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ხელისუფლებას ბოლოს ოჯახის უფროსმა დავით ბაქრაძესთანაც ისაუბრა საკუთარ პრობლემებზე ოჯახი დახმარებას და თანადგომას საზოგადოებას თხოვს ჩაუყანეთ თურქეთში ნახა პროფესორმა და გითხრა რომ ეს ბავშვი წინდაწილ მიდის ანუ ექვემდებარება ამ კუნალობას და უნდა გავგრძელოთ ეს ფიზიოთერაპია ეს ოპერაცია ჯდება $15,500 თავის კუნალობიან ექიმ ანუ პროფესორმა რომ თვითონ გავუკეთოს ოპერაცია ჯდება სულ $20,000